გესალმებით ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ ვსაუბრობთ მეტად მნიშვნელოვან საკითხზე, პაპილომა ვირუსის შესახებ, ზოგადად რა არის პაპილომა ვირუსი, რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა, ასევე პრევენციის გზებზეც ვისაუბრებთ ამ და სხვა კითხვებს. ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ანტენატალური მეთვალყურეობის სამიანო გინეკოლოგიური სამსახურის უფროსი ლალი ლომიძე. მოგესალმებით, ქალბატონო ლალი, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ნამდვილად ძალიან აქტუალური და საინტერესო თემა, მადლობა მოწმებისთვის. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ. თავდაპირველად რომ ავხსნათ კიდევ ერთხელ, ვინც არ იცის, რა არის ზოგადად პაპილომავირუსი, რა განაპირობებს პაპილომავირუსის, ასე თქვა, დაინფიცირების რისკ ფაქტორებს, მიზეზებზე რომ ვისაუბროთ. დიახ. პაპილომავირუსული ინფექცია არის სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია, რომელიც არის ძალიან გავრცელებული. აი, ციფრებით რო ვისაუბროთ, დედამიწის მოსახლეობის დაახლოებით 50%-მდე არის პაპილომავირუსის მატარებელი. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ბევრი და არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება რისკ ფაქტორებს, აი ამისთვის უნდა ვისაუბროთ ვირუსის შესაძლო გადაცემის გზებზე. სულ არის აღწერილი სამი გადაცემის გზა. ძირითადად ეს არის სქესობრივი გადამდები ინფექცია, ამიტომ გადადის სქესობრივი გზით. ასევე აღწერილი კონტაქტური გზა. ანუ რას ნიშნავს კონტაქტური? რაღაც საერთო პირსახოცები, თაბანოებში, ბასეინებში კონტაქტურად შეიძლება ეს ვირუსი გადავიდეს. და მესამე გადაცემის გზა, ეს არის ინტრანატალური, ანუ მშობიარობის დროს პაპილომავირუსი დაავადებული დედისგან გადადის ახალშობილზე, რადგან ახალშობილმა უნდა გაიაროს ვირუსი დაინფიცირებული სამშობიარო გზები და ინფიცირდება ამით. გასაგებია და ანუ ყველა საინტერესებს ზოგადად სიმპტომი, რასაც უნდა მიაქციონ ყურადღება, ესე გამოკვეთილად თუ არის, რომ უკვე მიმართოთ ექიმს, რა ახასიათებს. კი, ეს სიმპტომებს რაც ეხება დაინფიცირების შემდეგ შეიძლება გავიდეს წლები და არანაირი ჩივილი და სიმპტომი არ გამოვლინდეს. მაგრამ რაღაც პერიოდში, განსაკუთრებულად იმუნიტეტის დაქვეითების დროს, შეიძლება უკვე გამოვლინდეს ვირუსი კანზე მეჭეჭებით, ასევე მეჭეჭებს სასქესო ორგანოებზე კონდილომებს ვეძახით. ასევე პაპილომავირუსი იწვევს საშულოსნო სყელის პათოლოგიას, ეროზიას და რა თქმა უნდა არის საშულოსნო სყელის კიბოს მიზეზი. კი ბატონო, ანუ აი მიჭეჭები აღნიშნეთ, ეს უკვე რამდენიმე წლის მერე შეიძლება განვითარდეს, თუ თქვათ აი შეხვედრიდან მალევე მსგავსი სიმპტომი ექნება თუ არა აი ადამიანს? შეიძლება და ძირითად შემთხვევებში არანაირი სიმპტომი არ აქვს წლები. წლების განმავლობაში, გასაგებია. რაც შეეხება დიაგნოსტიკას, რამდენად მნიშვნელოვანი არის ზოგადად კონსულტაციები ექიმთან და დიაგნოსტიკა როგორ ხდება უშუალოდ პაპილომა ვირუსის? კი, აი დიაგნოსტიკაზე მინდა ვისაუბრო რა კუთხით, რომ საშულოსნო სყელის კიბო არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გავრცელებულია ქალებში. საშულოსნო სყელის კიბოს 99.7% არის გამოწვეული პაპილომავირუსისგან. ანუ ვირუსი იწვევს კიბოს. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია საშულოსნო სყელის PAP ტესტი. ეს არის უფასო სკრინინგი, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ და ყველა ქალმა უნდა გაიაროს, სავალდებულოა გაიაროს. 25 წლიდან 60 წლამდე ასაკის ჯგუფია. 3 წელიწადში ერთხელ მომდევნდეს ექიმთან და ჩვენთან, მაგალითად მე ხემწვალულობ მაგმიმართულებას უკვე 7-8 წლის განმავლობაში და ძალიან ბევრ ქალს დავეხმარეთ. უბრალოდ არანაირი სიმპტომი რო არ არის PAP ნაცხის მიხედვით, დგინდება ეს პათოლოგია და შეგვიძლია თავიდან ავიცილოთ სხვადასხვა მართულებები. ანალიზი თქვენთან ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში წკეთდება, ამის თუ უბრალოდ კონსულტაცია? მიიღებთ მაგ ანალიზს, გიგზავნება თბილისში, მეგალაპში და იქიდან მოდის პასუხი. გასაგებია. და როგორ ხდება ზოგადად მკურნალობა? ალბათ ბევრ ადამიანს აინტერესებს. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეიძლება 20 წლის შემდგომ იჩინოს თავიო. ხშირ შემთხვევაში, როცა შემთხვევით აღმოაჩენენ ხოლმე და ვერც ხვდებიან და თქვათ არ აწუხებთ მსგავსად, იტყვიან, რომ თქვათ რა მნიშვნელობა აქვს 20 წელი თუ მქონდა და არ მკურნალობა. რა მნიშვნელობა აქვს მკურნალობას და ზოგადად როგორ ხდება პაპილომავირუსის მკურნალობა?
სამწუხაროდ არსებობს მეთოდი რადიკალურად ელიმინაციის ვირუსის ელიმინაციის, ანუ გამოჯამთელების არ არსებობს მეთოდი მკურნალობის. ანუ ეგ არის ქრონიკული ინფექცია და ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ შედეგებს ვუმკურნალოთ, ანუ მეჭეჭებს კონდილომები მოვაცილოთ, საშვილოსნოსყელის პათოლოგიას ვუმკურნალოთ, რომ არ გადავიდეს საშვილოსნოსყელის კიბოში და ასევე ვუმკურნალოთ საშვილოსნოსყელის კიბოს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, როცა არანაირი ჩივილი არ აქვს ქალს და მოვიდეს ექიმთან და გამოვლინდეს ყელის პათოლოგია, იმიტომ რომ ძირითადად არანაირი ჩივილი არ არის ხოლმე. გასაგებია. ჩვენ ქალზე ვსაუბრობთ ძირითადად და მოსახლეობაშიც, ანუ ისე არის გავრცელებული, რომ პაპილომა ვირუსი ხდება მხოლოდ ქალს და ქალისთვის წარმოადგენს პაპილომა ვირუსი პრობლემას, რადგან თქვა საშვილოსნოსყელის კიბოსთან არის ძალიან ახლო კონტაქტში და ხშირ შემთხვევაში მამაკაცები მსგავს რაღაცას ყურადღებას არ აქცევენ. რომ ვისაუბროთ დაინფიცირების შემთხვევაში, ანუ კაცებში როგორ ხდება, არის თუ არა კაცებში პაპილომა ვირუსი, ამასთან დაკავშირებითაც. კი, რადგან ეს არის სქესობრივი გზით გადამდები ინფექცია, ეს ინფექცია გადაედება მამაკაციდან ქალზე, ქალიდან მამაკაცზე. მამაკაცებსაც იგივენაირად შეიძლება არანაირი ჩივილი არ კონდეთ დასაწყის ეტაპში, მერე რაღაც პერიოდში გამოვლინდეს კონდილომებით, მეჭეჭებით და სასქესო ორგანოების კიბოთი. გასაგებია. ან პროცენტულად ქალებში თუ კაცებში, ანუ სად უფრო მეტად იჩენს ხოლმე თავს? საქმერაში ქალები უფრო მეტად იკოლევენ, უფრო მეტად გამოვლინდება, ანუ საშვილოსნოსყელის სკრინინგი რომ არსებობს, ქალებში უფრო ვლინდება და კაცები ასე ვთქვათ, რჩებიან გამოუკვლეველები. გასაგებია. ქალბატონო, თქვენ აი აღნიშნეთ, რომ პაპილომა ვირუსის შეიძლება უკვე გადაიზარდოს საშვილოსნოსყელის კიბოში. გარდა ამისა, აი რა გართულება, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გართულება არის ალბათ და რაც შეიძლება გამოიწვიოს გართულებაში, თუ არც კიდე სხვა რამ და რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს, ასე ვთქვათ, პაპილომა ვირუსის უყურადღებობამ? კი, პაპილომა ვირუსის გამოვლენა ძირითადად მეჭეჭებია, კონდილომებით, საშვილოსნოსყელის პათოლოგია, როგორც ვისაუბრეთ, და ყველაზე ცუდი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის საშვილოსნოსყელის კიბო. გასაგებია. და როგორ შეიძლება თქვა თავიცილოთ თავიდან, თუ არსებობს პრევენციის გზები პაპილომა ვირუსი რომ არ შეგხვდეს, და ამასთან დაკავშირებით რა მეთოდები არსებობს? კი, პრევენციის მეთოდს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინაიდან არ არსებობს მაგისი მკურნალობის მეთოდი, ანუ მაგის გამოჯამთელობის მეთოდი არ არსებობს. პრევენციისთვის ნამდვილად არსებობს ვაქცინა, რომელიც არის ძალიან ეფექტური. ჩვენთან არის შემოსული საქართველოში გარდასილი, ეს არის ამერიკული ძალიან ხარისხიანი ვაქცინა. ხდება ბავშვების ვაქცინაცია, ჩვენ ქვეყანაში გოგოებს ვცრით, ანუ 10 წლიდან 9 წლიდან, ბოდიში 26 წლამდე ხდება მაგის ვაქცინაცია. ხოლო 9 წლიდან 13 წლამდე ეს არის ორჯერადად და 13 წლიდან 26 წლამდე სამჯერადი ვაქცინაციის კურსია. გასაგებია. აი ახლა დაემატა სულ რაღაც ერთი თვეა, რაც ეს ასაკობრივი ზღვარი განისაზღვრა 26 წლამდე. რამდენად მნიშვნელოვანი არის ამაზეც რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ პატარა ასაკში ზოგადად მშობლისთვისაც რთულია დააჯერონ რამდენად მნიშვნელოვანია ეს, და ეხლა გააზრებულ ასაკში 26 წელი საკმაოდ დიდი ასაკია. თქვენ რას ფიქრობთ, ან მსგავს ასაკამდე გაზდაც რამდენად საქმერაში ეცით, მადამ დაიწყებენ სქესობრივ ცხოვრებას, მადამდე უნდა მოხდეს აცრა ძირითადად, რომ არ შეხვდეს ეგ ვირუსი, იმიტომ რომ ძირითადად ხდება სქესობრივი გზით გადაცემა. ამიტომ არის მნიშვნელოვანი ამ ასაკში აცრა ბავშვების. გასაგებია. ეს ყველაფერი თქვენთან ტარდება და უფასოა, ხო? აბსოლუტურად უფასოა, მარტო ჩვენთან არა, ყველა კლინიკაში ტარდება, მარტო კლინიკაში არა, ყველა სოფლის ამბულატორიაში არის ეგ ვაქცინა და ყველა შეუძლია მიმართოს და აიცრას. თქვენ თქვით, რომ აი სამჯერადად 26 წლამდე მანამდე სხვა ასაკობრივი კატეგორია იყო. რამდენ ხანში ერთხელ ხდება აცრა, ანუ პირველად ასრო ჩაიტარებს თქვა ბავშვი? პირველად ასრო ჩაიტარებს. რამდენ ხანში უნდა უკვე მიმართოს ექიმს? 9-დან 13 წლამდე პირველად რომ მიმართავს მაგ დროს, მერე 6 თვის შემდეგ, და სამჯერადად როცა ხდება 13 წლიდან 26 წლამდე პირველად რო ჩაიტარებს, მერე 2 თვეში და პირველი აცრიდან 6 თვეში მესამე.
Segebia. Rad șeheba, ușual da-i gada, quataro, vaccine ceitaros, paușma, rogohteba, am izgaulat, quintan, nu procedură, te kimtan, ginecologtan, median, tu ai rogoralis procedură, tram, tulsak, mishomar, armu, adgenzatica, ți-am pus să interesat. Nu, actiura te că ține vechere bitașe, tot că tot jachi se kimi se speră și mi doro. Zile ta dat mi a tristuș mi a gătrave na no jachi se kim să an pediatrs. Unda și paste să băușis jamtelo bism tot cum are obata. Unda și șiet că smire băușis a tris crapiki. Ca să capi. Ai bolos mi-a roșeva jamul tase, tot că trei drevande lieteri. Ți-am beuri Adamiani, te-ai da, se tot că am și mtoa și mtoa, ticli, stertmetici, stormetici, spaușii, am cadat cu etile, va șelva informația arts, condesta, verți miros, srucopilet, și ce mtoa și este de bizgan hteba. Da, ți-am beuri mșobeli, ciuens garșemo, orice opop sa se tot că tro, ai ați ras, tu arăți ras, spaușii, maxam, dai sau si tot că am sa șulos nu scheliski bozgan. 10% tu ai amestecat acasă, bine, te câte mici arci mas. Când rom, când eu trăsesc eu ajamot, ram de nădem niciun lovani, ari să vaccinatie papiloma virusis, da rizgani, ce aușis zogada, da iar să tucat adamians caz. Mi-ți spui obelii, vă arată, că mă unda mesmis am și obele bezgant, da? Emitor, mi tu mi-te stuara, că o sru opili informația, da? Birichi tru informația ca v celebuli, rat că mă unda și obeli nerviul lob, se gerirti. Mi-au recutrit, ei se rom, rat că mă unda nebismier preparat medicament, mașori să vaccina să-ți. Acta visi, cartuleba, gârditi movlena, ta visu cu cueneba. Amitom unde mi marto se kim, sau jachi se kim, san pediatrs, unde și pastez, bau și să jamtelo bism drumareoba, unde aiți unus, ramdenat, rasak și jobie, bau și aiți ras, șetges grapiki, da, am chit cu epse, pediatri, da, jachi se kim, s-au opilat ca semen basus. Cât chiar se vor sete categoria românilor să arșeile baruat să cai daros. Arsebops, rad că mă unde arsebops ma sete categoria să umca axerilie că îmi gardasele instrucție și da romi martaven ekim că nu martau scola perski. Ca să capie. Ma dloba că ideea este că zilele mișcă lovani să câte da papiloma virusii ar trebui rogost cu ena grijne, zustat cali schibos, să se tocat dasat cei perioade da. Este tot ala zi de problema asta armu adgeset si propriu adat sa șuilas nu cali schibam sau plioște ma ceos cuentanat cercerubit rogost suicid. Ma dloba că ideea este că habat anulali da gem și da bebit sa interesor ce obistuis. Amici și vaccinăm ce am smenat sau ce interes sau obrodit papiloma virus virusii și să hrăbzi o cadatra, aris papiloma virusii, aris misica mumțoevi, mize ziro gohte bam curna loba, se ve diagnostica, dacă ar tu leba și aici leba cam oițios, ta guia nebu mai chem tan mi marto, am desfac itrof și o să te și pasul hop de ahal ți hisi reperarului hospitalis, am de nat aluri, metal ureu bise de samiano, ca ginecologiuri, sam sa hori suprosi, la lilomice, madloba, calvatul nu l-ai, dacă am și dobevit. Nahamtis, ce e chimom de nou, uiras ahalite mi te-a ghibrundabit, droibit.